ენერგო პრო ჯორჯიას დასავლეთ საქართველოს ფილიალს ახალი ხელმძღვანელი ჰყავს. ირაკლი ვახტანგაძე კახა ქიტესაშვილმა ჩაანაცვლა ახალ დირექტორს ენერგო სფეროში მუშაობის 10-წლიანი გამოცდილება აქვს. იგი ბოლო 5 წელია ენერგო პრო ჯორჯიას რუსთავის მომსახურების ცენტრის მენეჯერი იყო. მომხმარებლის პრეტენზიების ეფექტურად განხილვა, ელექტროსისტემის გაუმჯობესება და საკურორტო სეზონისთვის დამახასიათებელი პრობლემების დროული აღმოფხვრა. ასეთია ახალი ხელმძღვანელის უახლოესი სამომავლო გეგმები. ყოფილი დირექტორი ირაკლი ვახტანგაძე კი ენერგო კომპანიის კორპორატიული და საერთაშორისო ელექტროენერგიით ვაჭრობის დეპარტამენტს უხელმძღვანელებს. საკადრო ცვლილებას კომპანიაში კადრების დაწინაურებით ხსნიან. გამოცდილება საკმარისი მაქვს იმისთვის, რომ პროგრესი განვიცადოთ ამ კომპანიაში, გავაუმჯობესოთ და ვიმუშაოთ ისეთ საკითხებზე, როგორიც არის ელექტროენერგიის უწყვეტი და ხარისხიანი მომარაგება მომხმარებლებისთვის. ტურისტული სეზონისთვის მზად ვართ და პრობლემა ამ კუთხით არ არის. ფიქრობ, რომ გაუმჯობესებული მდგომარეობა, რაც თავარი ყველაზე მეტი და სასიხარულო ის არის, რომ არის მეტი კომუნიკაცია ჩვენსა და აბონენტ შორის, ჩვენსა და მასმედია შორის, გაუმჯობესებული სერვისი, რომელიც დანერგილი აქვს კომპანიას, ასევე ალტერნატიული კვების წყაროები, რომლებზეც ჩატარდა გარკვეული სახის ღონისძიებები და რასაკვირველია, გასაუმჯობესებელი არის კიდევ სხვა საკითხები, რომლებზეც სრულიად კომპეტენტურად და სრულიად კარგად უხელმძღვანელებს ბატონი ახალი ქიტესაშვილი.